ვაგრძელებთ ჩვენ ლექციას. მე დავუბრუნდები სლაიდებს. იმისათვის რომ გავიაზროთ შეფასების მნიშვნელობა ჩვენ ცხოვრებაში, მე მინდა შემოგთავაზოთ მცირე ნაწყვეტი ძალიან საინტერესო ფილმიდან, რონი კლარკის ისტორია. მე მინდა გთხოვოთ, რომ თქვენ ნახოთ ეს ფილმი და შემდგომში როგორც იმპერატორთა კლუბს, ასევე გავარჩევთ ამ ფილმს. ეხლა მოდით ერთად უყუროთ, თუმცა თქვენ გეკნებათ პირველი დროისთვის. დიახ, ქალბატონო. ერთი წუთით დაველოდეთ და მე წარგადგეთ თქვენი კლასის წინაშე. გაუმარჯოს. რა ხდება შენს თავს? მასწავლებელი მეუბნება, რომ ვერაფერს ვსწავლობ და უარგისი ვარ. ხო და ამიტომ სანაგვაში ვდგევარ. მე ბატონი კლარკი ვარ. შენი სახელი? თაგი კრეიგი. სიამოვნო შენი გაცნობა. აუ, უკაცრავად, მე ისეთი გულმა ვიწყი ვარ. ხომ არ შემახსენებ მე რა მქვია? ბატონი კლარკი. უყურე, ამ წამს უკვე რაღაც ისწავლე ახალი, ჩემი სახელი. მოდი, ამოვიდეთ აქედან. ბატონო კლარკ. თქვენ ჩვენი მასწავლებელი იქნებით? ხო. აი ეს ნაწყვეტი არის. მე გთხოვთ რომ ნახოთ ეს ფილმი შემდეგი ჩვენი ლექციისათვის და მე გარკვეულწილად ვისაუბროთ თუნდაც იმ პრობლემატიკაზე, რომელსაც ნახავთ. ეხლა მინდა რომ დაგისვათ ეს კითხვა, იცით, მოით გავიხსენოთ, რამდენჯერ მოგვისმენი ესეთი შეფასება კლასში, ხო? რომ შენ უარგისი ხარ, შენ არ ცხენ საკუთარ მშობლებს, არ გცხვენია, ანუ როდესაც მოსწავლე რაღაცა გარკვეულ დავალებას ვერ ასრულებს, მასწავლებელი გადადის რაღაცა ესეთ ზნეობრივ სივრცეში, იმის ნაცვლად, რომ გარკვეული საუბარი წარმართოს თუ კონკრეტული საქმის პრობლემებთან დაკავშირებით. რა ზეგავლენას ახდენენ მოსწავლეზე, მის мотиваციაზე, აი ამ ტიპის ჩვენი დამოკიდებულება და ესეთი ტიპის ჩვენი შეფასება. მეორე მხრივ, მოდით გადავდგათ შემდეგი ნაბიჯი და ვისაუბროთ ისეთ საკითხზე, რამდენად ობიექტური შემფასებლები ვართ ჩვენს ცხოვრებაში. კიდევ ერთი სფერო, სადაც მინდა გითხრათ, რომ შეფასება გარდაუვალი არის, ეს არის მაგალითად მუსიკის სფერო. მე მინდა თქვენ გთხოვოთ ესეთი აქტივობა განახორციელოთ, კერძოდ მე მაქვს 4 ბმული, 4 სხვადასხვა მუსიკა შერჩეული და მე მინდა რომ ჩვენ შევაფასოთ ეს მუსიკა. თუმცა თუ იმას გავუშვება კითხვა, როგორ შეიძლება შეაფასო მუსიკა, რომ ის მხოლოდ გემოვნების საკითხი არის, მე მინდა თქვენ გაჩვენოთ აი ეს კრიტერიუმები, ეს არის კრიტერიუმები, თქვენ შავად ხედავთ შედეგს მუსიკის სტანდარტიდან, ნახეთ, საკუთარ კომპოზიციებს თუ კოლაჟებში ადეკვატურად იყენებს სხვადასხვა საკომპოზიციო ხერხს დასმული მხატვრული ამოცანის განსახორციებლად. მე ვფიქრობ, რომ ეს 4-ვე შემსრულებელი, რომელიც თქვენ წინაშე იყო, სწორედ ამას ცდილობს. თქვენ ხედავთ აქ ინდიკატორებს, ამაზე კიდევ ვისაუბრებ ჩვენ თუ რას ნიშნავს ინდიკატორი, მაგრამ მე გადავაქციე ისინი შეფასების კრიტერიუმებში, ასევე სანამ კიდევ უფრო კონკრეტულ მაგალითებზე თუ აქტივებზე გადავალთ შეფასებასთან, იმისაც რომ გავიაზროთ რა პრობლემის წინაშე ვდგევართ ჩვენ, როდესაც ვაფასებთ და რას ვეყრდნობით ჩვენ შეფასებაში, მე მინდა გთხოვოთ, რომ აი ამ კრიტერიუმებს, რომელიც სხვადასხვა კულებად გადავაქციე, ანუ ჯამში თვითონმა ამ შეფასებელმა შესაძლებელია მიიღოს 10 ქულიდან რაღაც რაოდენობა და აი მაგალითად სიტყვაზე მიზნობრივად იყენებენ რიტმის სხვადასხვა სახეობას, მელოდიის მხატვრული სახისა თუ საერთო კომპოზიციის შინაარს და განწყობის გასათვალისწინებლად. მე ვფიქრობ, რომ ყველა ჩვენთაგანი, როდესაც უსმენს მუსიკას, პრეტენზია გვაქვს, რომ შეგვიძლია რიტმი გავარჩიოთ და ჩვენი გემოვნების მიხედვით რაღაცა პრიორიტეტი მივანიჭოთ ამ თუ იმ შემსრულებელს. ასე რომ გავბედოთ და ასე იგი რა ქვია, შევაფასოთ. თვითოული ეს ბმული თქვენ გაგიყვანთ, ასე ვთქვათ, აი ამ მუსიკოსზე, მაგალითად, აი ამ შესანიშნავ შესრულებაზე, ვივალდის ნაწარმოების და საინტერესო იქნება მე რომ გავმიგზავნოთ მე თქვენ
გარკვეულ ფორმასაც გამოგიგზავნოთ თქვენ რომელთაც თქვენ გააკეთეთ შეფასებას რომ დაფიქსდეთ აბა რა მოხდება რა პრობლემის წინაშე დგევართ ჩვენ მაშინაც კი როდესაც კაფეო თითქოს და კრიტერიუმები გვაქვს მაგრამ ჩვენ უნდა მივიღოთ შეფასების გადაწყვეტილება უბრუნდები რა ისევ ჩვენ სლაიდებს ეხლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე და მოდით შევხედოთ შეფასებას თავის სისრულეში თქვენ წინაშე არის სლაიდი შეფასების ციკლის და იმ ნაბიჯების რომელიც აუცილებელი არის თუ ჩვენ გვინდა რომ კლასში ავაწყოთ წარმატებული მოსწავლის შედეგიან სწავლაზე ორიენტირებული მოსწავლის თვითრეალიზაციაზე ორიენტირებული შეფასების პროცესი თავარი საკვანძო საკითხი მართლა გითხრათ რომ ისევ დაუბრუნდეთ პირველი ლექციის ასე ვთქვათ სიტყვას ეს არის რაში გვჭირდება ჩვენ შეფასება ჩვენ გვჭირდება როგორც გარკვეული კონტროლის სისტემა კლასში თუ შეფასება ჩვენ გვჭირდება როგორც დამხმარე სისტემა მიუხედავად იმისა რომ სლაიდზე ყველაფერი წერია მე შევეცდები ორი სიტყვით გავშალო ასე ვთქვათ თითოეული სფერო სწავლების საჭიროების დადგენა ხო აი მაგალითად რა ტიპის პრობლემებთან გვაქვს საქმე თქვენ კლასში როდესაც შედიხართ კლასში მე თვითოულ ლექციაზე ნაბიჯ გავხსნი თვითოულ აი ამ სფეროს შეფასების და ამიტომაც დღეს ამ ლექციაში შევჩერდები მხოლოდ საჭიროების დადგენას და დაგისვათ თქვენ კითხვას როგორ ფიქრობთ რამდენად ესე იგი რა ქვია მზად ვარ მაგალითად მე დღევანდელ ეტაპზე კურსის საჭიროების დასადგენად ხო არ გამომიყენებია მე რაიმე მეთოდი იმისათვის რომ მეცადა უფრო გამეაზრებინა თქვენი საჭიროებები თქვენი მზაობა იმ თემასთან დაკავშირებით რასაც ეხება ჩვენი კურსი ხო ჩემი პაუზა შეიძლება ცოტა უცნაურია ესეთ ლექციაში მაგრამ მე იმედია რომ თქვენ მიხვდით და დაწუნებული ვარ კიდევაც ამაში რომ აი ეს კითხვარი რომელიც მე თქვენ დაგირიგეთ რომელიც თქვენ შეავსეთ ჩემთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია კურსის საჭიროების დადგენა ის შეკითხვები რომელიც თქვენ დამისვით ის თქვენი ინტერესების სფეროები რომელიც მე დავინახე მეორე არის რამდენად ადეკვატურად გავაანალიზებ მე ამ ყველაფერს და თქვენი საჭიროების შესაბამისად შევეცდები მოგაწოდოთ სხვადასხვა პრობლემური საკითხები იმ ფორმით რომელიც თქვენთვის უფრო გასაგები და მისაღები იქნება. შეფასების აი ეს ციკლი იმისაც რომ სკოლაში განხორციელდეს, ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის მასწავლებლების ერთობამ საერთო ღირებულებით იმოქმედოს სკოლაში. ამას ჩვენ ვეძახით სასკოლო კულტურას და ერთ-ერთი აქტივობა, რომლის განხორციელებას თქვენ მოგიწევთ და მე თქვენ გადმოგიგზავნეთ აი ეს საშინაო დავალება. ამ შემთხვევაში მე გაჩვენებთ მაგალითად ეკრანზე ამ დავალებას. იქნება მათ შორის აი ამ კითხვებზე კი არა და აი ამ ცხრილის შევსება, ხო? ნახეთ, ჩვენ წინაშე არის ჩამონათვალი ცნობილი პედაგოგიური მოღვაწეების, ჩამონათვალი გარკვეული ღირებულებების, რწმენითი ღირებულებებისაც კი, რომელიც რა თქმა უნდა მეცნიერულ კვლევებსა და ფსიქოლოგიას, სოციოლოგიის მონაცემებზე არის დაფუძნებული, რომ აი ამ ტიპის ღირებულებებში თუ მასწავლებლები ვერ თანხმდებიან, მაშინ სკოლას გაუჭირდება მთლიანობაში შექმნა შეფასების ობიექტური მოსწავლისათვის სასარგებლო შეფასების სისტემა. მაშინ შეფასება იქნება მხოლოდ ფორმალური. ნახეთ, მაგალითად, პირველივე ღირებულება, რომელსაც ჩვენ ვკითხულობთ, რომ რწმენა რომ გაუმჯობესება ყველა მოსწავლეს შეუძლია, დღეს დიდ წინააღმდეგობას აწყდება ჩვენ სკოლებში, თუ გავიხსენებთ ეგრეთ წოდებულ მცდელობას გაუთავებელს, ზოგიერთი ჩვენი კოლეგი სუსტ ძლიერ და საშუალო სიძლიერ კლასებად დაყოს, ასე ვთქვათ, მოსწავლეები და ეცადოს თითქოს და ამითი მოერგოს მათ სასწავლო საჭიროებებს. ნახეთ, მაგალითად, ასევე ძალიან საინტერესო არის ისეთი პუნქტი, როგორიც არის, რომ მიღწევის და წინსვლის მოსწავლეებთან გარჩევა, მეოთხე პუნქტი, ხო? ანუ ეს შეფასება, ეს მიღწევა თუ თვითონ მოსწავლემ არ გაიაზრა, გაიხსენეთ სახკარის აქტივობა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, თუ რატო ფასდება, რა მოიაზრება გარკვეული მცნების უკან, რომელსაც ჩვენ ვასწავლით ბავშვებს და თუ იმას არ დავაყენებთ ჩვენი შეფასების კრიტერიუმები, მოსწავლესაც გაუგებარი დარჩება. ნიშანი ეს არის საჩუქარი მასწავლებლისაგან, თუ ეს არის გარკვეული ნაბიჯი მისი წარმატების გზაზე.
მე მინდა თქვენ შემოგთავაზოთ რამოდენიმე ინსტრუმენტი, რომელსაც ასევე თქვენს გამოცდით და ერთ-ერთი ესეთი ინსტრუმენტი ეს არის თვითშეფასების ფორმა, რომელსაც თავაზობს მაგალითად აი ეს სკოლა თავის მოწაფეებს. ეს არის ერთ-ერთი ამერიკული სკოლის გამოცდილება. ნახეთ მარცხენა მხარეზე არის წინადადებები, რომელიც მოსწავლემ უნდა დაასრულოს. სკოლაში ყველაზე მეტად მომწონს ჩემი მეგობრების ნახვა და ხატვა. ისე მე მგონი ყველა სკოლა ერთმანეთს გავს. მართლა გითხრათ, ბავშვობაში მე მგონი ხშირად მეც ამისთვის დავდიოდი სკოლაში. მაგრამ ნახეთ რა საინტერესო არის ესე დამეხმარება მისის ჯონსი, იგულისხმება მასწავლებელი და როგორი არის ბავშვის მოლოდინი, უფრო ნელა ისაუბროს და ახსნას რაღაცები. ანუ არ გარბოდეს სადღაც ზარიდან ზარამდე და აუცილებლად არ იძახდეს, რომ აცადეთ ბავშვებო, ეხლა არ გამოწყვეტინოთ და ხვალ თუ ზეგ გაგცემთ კითხვაზე პასუხსა და სამწუხაროდ უამრავი მოსწავლის მიერ დასმული კითხვა ესევე პასუხი გაუნჩები სკოლის პროცესში. ასევე ძალიან საინტერესო არის იგივე ტიპის კითხვარი, ოღონდ ნახეთ პროფესიული კოლეჯის სტუდენტებისაც. ჩათვალეთ, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ აი თქვენნაირ ბაკალავრებთან მიმართებაში, ხო? დააკვირდით, როგორი ცოტა სხვანაირი კითხვები არის და როგორი პასუხიც შეიძლება იყოს სხვანაირი, ხო? აი მაგალითად, სწავლაში რა გეხმარებათ, ხო? სიცუმე კლასში, ათვისებადი პორციების სწავლა და არა ერთდროულად ზედმეტი ინფორმაცია. გაიხსენეთ, როგორ ჩივიან ჩვენი მეგობრები, სტუდენტები ხშირად დიდი მოცულობით მასალის წაკითხვაზე ან შესწავლაზე და რამხელა მნიშვნელობა აქვს აი ამ სასწავლო პორციების, ასე ვთქვათ, დაცვას. ეს არის თვითშეფასების ფორმა, რომელსაც მე ასევე გთხოვთ, რომ თქვენ შეავსოთ, აი ჩემ გადმოგზავნილ დავალებაში, იქნება სტუდენტის თვითშეფასების ფორმა და რომელიც მე მინდა გამოვიყენო სწორედ ჩვენი კურსის საჭიროებების და მოლოდინების დადგენის, ასე ვთქვათ, ეტაპზე. და სულ ბოლოში მე მინდა შემოგთავაზოთ ასევე აი ესეთი მეთოდი შეფასების, როგორიც არის შემსვლელი ბილეთები და გამსვლელი ბილეთების, ასე ვთქვათ, გამოყენება, ხო? სლაიდებზე თქვენ დაინახავთ, რომ ეს არის ძალიან კარგი მეთოდი ინფორმაციის მოკრების, ასე ვთქვათ, სასწავლო პროცესის. მაგალითად, შემსვლელი ბილეთები ჩვენ ვიგებთ წინარე ცოდნას, ინტერესებს, მანამდე არსებულ ღირებულებებს და დამოკიდებულებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ეს მესამე. რამე თუ ვიგებთ რა ჩვენ გარკვეულ ღირებულებებს, ჯერ ერთი შეიძლება მოვერგოთ ან გავითვალისწინოთ ისინი, მაგრამ ასევე შეიძლება გაგვიშტეს სასწავლო მიზანი შევცვალოთ ისინი, თუ ეს მიგვაჩნია ჩვენ ერთ-ერთ სასწავლო მიზნად და შესაბამისად მომავალში ჩვენი შეფასების ობიექტი სწორედ შეიძლება ღირებულებები გახდეს. შემსვლელი ბილეთები გამოიყენება გაკვეთილის დაწყების წინ, დაახლოებით ერთი მაქსიმუმ 10 წუთი უნდა დაჭირდეს მათ შევსებას. ხოლო გამსვლელი ბილეთები ეს არის უკვე მცირე, ესე იგი, კითხვარი, სხვადასხვა ფორმით, შეუძლია ხატოვანი ფორმით მომზადებული, რომელიც უკვე გაწვდით ინფორმაციას თუ როგორ გაიგეს და გაიაზრეს სასაუბრო, აი მეც დამიგვიანდა ცოტა, მაგრამ აუცილებლად გადმოვაგზავნე და ჩვენ ელექტრონული კვიზებით გვექნება სწორედ გარკვეულწილად ელექტრონული კვიზები შეასრულებს ამ გამსვლელი ბილეთის, ასე ვთქვათ, როლს. ძალიან საინტერესო არის მოსწავლეთა ინტერესების და ღირებულებების ან იგივე ღირებულებებზე დარჩენა, ან შეიძლება ნაბიჯ-ნაბიჯ ცვლილება, ხო, ან დაფიქრება გარკვეულ ღირებულებებზე. ისევე როგორც სხვადასხვა მასწავლებლისათვის რა. და აი მესამე მნიშვნელოვანი ინფორმაციას თვითონ სწავლების პროცესთან დაკავშირებულ მოსაზრებებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე მადლობელი ვარ, რომ ესე სწრაფად მივიღეთ თქვენგან შესრულებული დავალებები, რამე თუ აი ეს ცოცხალი უკავშირი განსაკუთრებით ონლაინ სწავლების დროს მნიშვნელოვანი და ზოგჯერ გადამწყვეტი ინსტრუმენტი არის მასწავლებლისათვის და ლექტორისათვის, რომ კორექტივები შეიტანოს სასწავლო პროცესში. სლაიდებზე მე მინდა თქვენ შემოგთავაზოთ ეს სახელმძღვანელოდან არის ამოღებული, რომლის ასევე შემდეგივე ბიჭს, რომელიც თქვენ შეისწავლოთ თქვენ დავალებაში მე მოგწერთ. ნახეთ, როგორი შემსვლელი ბილეთი აქვს გაკეთებული მასწავლებელს, სადაც ძალიან საინტერესო არის, ნახეთ, გაკვეთილის მიზანი არის განსაზღვრული ბავშვის მხრიდან, დაფიდან გადაიწერა ამ შემთხვევაში ბავშვმა, რა არის მოსწავლის წინარე ცოდნა, ხო? შესაბამისად, რამდენად გაარკვია მოსწავლემ მიზანი ჩატარებული, ასე ვთქვათ, გაკვეთილის, რა მოელის მას და რისთვის ხორციელდება ყველა ეს აქტივობები. კითხვა, რომელიც მისთვის არის ძალიან საინტერესო, ტერმინები, რომელიც გამოადგება მოსწავლეს ცნების გააზრებაში და ესეთი მხატვრული, ასე ვთქვათ,
თვით შეფასებასავით, ხო? რომელიც ძალიან საინტერესო არის. ეს დაწყებითი სკოლისას თქვათ ერთ-ერთი ფორმა არის შეფასების, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ. მაგალითად, გამოსვლელი ბილეთის სახით მე მინდა შემოგთავაზოთ აი ეს ორი კითხვა, ხო? მე მინდა თქვენ გთხოვოთ, არ დაიზაროთ და ლექციების შემდეგ მომწეროთ მე, ხო? რა იყო აი ორი გამოგზავნილი ლექციის საკვანძო თემა და ასევე რაზე ვერ მიიღეთ სრული ინფორმაცია. ეს მონაცემი მე დამეხმარება უფრო მკაფიოდ განვაგრძო და ჩამოაყალიბო ჩემი სალექციო კურსი. და ბოლო სლაიდი, რომელთაც მე მინდა დავასრულო, ასე ვთქვათ, ჩვენი ეს მეორე ლექცია, მე მინდა შეგახსენოთ, რომ თქო ყურადღებით გაეშტოთ ამ ბოლო სლაიდს, ის საკითხავი მასალა, რომელიც მე თქვენ გამოგიგზავნეთ, მასში საკვანძო თემები და საკითხები, ასევე დებულებები გამოვყავე მე ამ სლაიდზე, ამ ინფორმაციას მე სისტემატურად მოგაცდით, რამე თუ სწორედ ამას დაეყრდნობა მათ შორის სხვათა შორის ჩვენი ტესტები, რომლითაც ასევე თქვენ შეფასდებით ან გაიხსენებთ თქვენ ინფორმაციას და ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ მიყვეთ აი ამ ტემპს და ყოველ კვირეულად, როგორც აქ არის მითითებული, მაგალითად ორი თავი, რომელიც მე გთხოვოთ, რომ თქვენ წაგეკითხოთ და გესწავლათ, ასევე მოგაცდით შემდეგ ბიჭს. სწორედ აი ამ ულუფებით სწავლება ჩვენ დაგვეხმარება, იმედი მაქვს, კარგად გავიაზროთ შეფასების პროცესი და თან ესე იგი ბევრი რამ მოვასწრეთ და ბევრი საინტერესო აქტივობა განვახორციელოთ. ეხლა დაგემშვიდობებით, მე ესე იგი ჩავხურავ მას, შევეცდები, რომ ვიდეოთი ისევ შემოვიდეთ თქვენთან უშუალოდ კონტაქტში. მე დამჭა თქვენ კითხვაზე პასუხი გასაცემი, მაგრამ ამ ვიდეოს ჩაწერას მე ახლა შევწყვეტავ და ჩემი მესამე ვიდეო, რომელიც მეორე ლექციის ფარგლებში მოიაზრება, სწორედ იმ კითხვაზე პასუხის გაცემას დაეთმობა. დროებით გისურვებთ წარმატებას.